დაიწყოთ. სადაური მწერალი ალბერტო მორავია. ფრანგი. იტალიელი, რომელიც ეგში ხვდებით რედრიკ შუჰარც. პიკნიკი გზის პირას, რომელიც წელს კრებულია რიტუალები. კორტასარი. სწორია, როგორია შარავანდედი ვასილ ბარნოვის ნაწარმოებს. სწორია, რაგვარია დარიჩინის კუბაკების ავტორი ბრუნო. სწორია, ვის ლექსია ო კაპიტანო ჩემო კაპიტანო. სწორია, რომელი მითოლოგიური პერსონაჟის დაა კირკე. სწორია, რომელი წიგნის პერსონაჟია კონსტანტინე სავარცხამიძე. გამსახურდია. დიონისოს ღიმილი, რომელი ღმერთის შვილია პერსევსი. სწორია, სადაური მწერალია ჯეიმს ბალარდი. სწორია, ოთარ ჭილაძის ადამიანი გაზეთის. სწორია, ბულგაკოვთა რა ქვია დემონთა ლიდერს. ვოლანდი. სწორია, კომიქსების რომელი კომპანიის გმირია მწვანე გობლინი. მარველი. სწორია, რომელ ავტორთან ხვდებით ბერნარდ მარკს. ვისა, ჰაქსლი. სწორია, ასტრიდ ლინდგრენის ძმები. ლონგოლები. სწორია, წმინდანებთან ერთად რას ხვდებით ცხედიანის წიგნის სათაურში. ქალაქი პოტრიადაში ვინ მოკლა ბელატრიქს ლესტრენჯი. ვისა, შემდეგ. მოლი უიზლიმ, რა ქვია ვიტო კორლეონეს უფროს ვაჟს. სემი. სონი ბონთან რა არსება პადინგტონი. დათვი. სწორია, რუსთაველთა რა ქვია სარიდანის ვაჟს. შემდეგ. ტარიელი, რაგვარია ევროპული აღზრდის მთავარი პერსონაჟი იანეკი. შემდეგ. ტვარდოვსკი. დრო ამოიწურა. და ეკატერინემ დააგროვა 13-ის 2 პასუხი. აპლოდისმენტები მას ამისთვის.